ქართული პანტომიმის ბოდლერი. ასე უწოდებდნენ მეგობრები ცოტა ხნის წინ COVID ინფექციას შეწირულ მიმს, ქორეოგრაფს, მსახიობსა და რეჟისორს გოგა ოსეფაშვილს. ბოდლერისეული დრამატიზმისა და რომანტიზმის მატარებელი იყო. აკონკრეტებენ ისინი და გულისხმეტას გამოხატავენ, რომ გოგა ოსეფაშვილის გარდაცვალებას ადამიანის, რომელმაც საკუთარი ქვეყანა არაფრის ფასად არ დატოვა და ათეული წლები მომავალი თაობების აღზრდას შეალია, სატელევიზიო პროდუქტით არავინ გამოხმაურებია. ეს მაშინ, როცა მსოფლიოში ერთადერთი პანტომიმის სახელმძღვანელოს ავტორმა, რუდბერგმა თავის წიგნში გოგა ოსეფაშვილს ერთი მთლიანი თავი დაუთმო. ეს დღემდე ერთადერთი სახელმძღვანელოა, რომლის საშუალებითაც სტუდენტებს პანტომიმის ხელოვნებას მსოფლიო მასშტაბით ასწავლიან. გოგა ოსეფაშვილს ამირან შალიკაშვილთან ერთად უდიდესი წვლილი აქვს საქართველოში პანტომიმის ჟანრის განვითარების პროცესში. თეატრთან ერთად გაიარა უამრავი შევიწროება. კადრების შემცირებას შეეწირა და დაითხოვეს მოზარდ მაყურებელთა თეატრიდანაც. ჩვენზე ამბობდნენ, რომ რაღაც განსხვავებულები ვიყავით და თვითონ მარსომ 1973 წელს მოსკოვში გასტროლებზე ყოფნის დროს რო გნახა, თქვა რომ ჩემს ცხოვრებაშიო თუ კი პანტომიმა მინახიო, ეს აფრიკის პანტომიმა იყო, თვითმყოფადობაზე ალაპარაკე და ქართული პანტომიმა. იმდენად ეროვნულ ფესვებზე ვიყავით ჩვენ. უხაროდა, რომ პანტომიმის თეატრი სამომავლოდ ახალ ფეშენებელურ შენობაში განთავსდება, თუმცა მისი ნახვა ვეღარ მოასწრო. შარშემ პანტომიმის თეატრმა გოგა ოსეფაშვილს სცენაზე დგომის 50 და დაბადებიდან 70 წლის იუბილე აღუნიშნა. ბედნიერი იყო. ამბობენ, რომ მისი მთავარი პრობლემა საკუთარი თავის სათანადოდ წარდგენისთვის საჭირო უნარების არ ქონა იყო. ალბათ ამიტომაც ფართო საზოგადოება არ იცნობდა. არადა საქართველოს თითქმის ყველა თეატრში იმუშავა როგორც ქორეოგრაფმა, რეჟისორმა და მსახიობმა. იყო ანსამბლ ივერიის ძალზე პოპულარული მიუზიკლების ერთ-ერთი ქორეოგრაფიც. სოფლიო მნიშვნელობის არტისტი სლავა პალუნინი ქართულ მიმს თხოვდა მის თეატრში ემუშავა. გარკვეული პერიოდი იყო კიდეც ერთ-ერთი ჯამბაზი პალუნინის თეატრში. თუმცა თავისი ქვეყნის მონატრების ძლიერი განცდა სხვაგან დიდხანს დარჩენის საშუალებას არ აძლევდა. სადაც კი გასტროლის შედეგად აღმოჩნდებოდა, ყველგან დარჩენას თხოვდნენ, მაგრამ ამაზე არც უფიქრია. ყოველი გასტროლისას ერთი სული ჰქონდა ამა თუ იმ ქვეყნიდან, რაც შეიძლება მალე გამოეღწია და თურმე როგორც კი თბილისს მოუახლოვდებოდა, თვალები ცრემლით ევსებოდა. ამას უკვე ავადმყოფობა ჰქვიაო, ამბობდა თავად. რეზო გაბრიაძესთან ერთად მარიონეტების თეატრში მუშაობდა. ინგლისსა და საფრანგეთში სამთვიან გასტროლზე მყოფს ისე გაუჭირდა, ქუჩა-ქუჩა დადიოდა და იმის ნაცვლად ადგილობრივ ღირსშესანიშნაობებს გაცნობოდა, ხეებს შესქეროდა და მათ ვორონცოვის ქუჩის ხეებს ადარებდა. რამდენჯერმე შესთავაზეს ამერიკაში დარჩენაც. თავადაც აღნიშნავდა, რომ ამერიკა მართლაც საოცარი ქვეყანაა საკუთარი შესაძლებლობების ბოლომდე გასახარჯად. თუმცა მას მუდმივად სურდა თბილისი. სურდა თბილისი და ხშირად ნახავდით ქართული პანტომიმის ბოდლერს მარჯანიშვილის ქუჩაზე. ახალგაზრდული ხალასი ფერების სამოსში ხან ფეხით, ხანაც ველოსიპედით მოსეირნეს. თან დahქონდა უამრავი ლამაზი და შთამბეჭდავი მოგონება. გამოუწურავი ინფორმაცია ხელოვნების, მუსიკის, საინტერესო ადამიანების, ჯანსაღი კვებისა და ზოგადად ცხოვრების ჯანსაღი წესის შესახებ. იცნობდა და ესალმებოდა ყველას. ესალმებოდა ოთხფეხა ცხოველებსაც და მათ სახლიდან თან გამოყოლილ საკვებს უნაწილებდა. COVID კლინიკაში ყოფნისას ბოლომდე სჯეროდა, რომ რამდენიმე დღეში ფეხზე წამოდგებოდა და ახალ სპექტაკლზე მუშაობას დაიწყებდა.